პრაიმ შოუ მოგესალმებათ ამჯერად წითელი ხალიჩიდან ოდესიდან ოდესის საერთაშორისო მერვე კინოფესტივალი რომელიც ტარდება აქ რომელიც ძალიან ბევრი ადამიანის ყურადღება მოიქცია დღეს მე ძალიან მიხარიანო აუცილებლად იქნება ნაჩვენები ქართული ფილმი მანდარინები ისე ასე ვთქვათ ეკრანიზაციას მოხდება და ასევე ნანა ექვთიმიშვილის ფილმი არის წარდგენილი რომელიც მე ძალიან მახარებს ვიცით მას წარმატებას ესეთ პომპეზულ კინოფესტივალს მართლა არ მოველოდი ის რაც აქ ხდება ხა მე პირველად ვიმყოფები შენთვის გასაკვირი არ არის მაგრამ მე შენთვის ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა კინოფესტივალის გარდა ის უნდა აღინიშნოს რომ ჩვენ ამის გარდა კიდე ჩამოსული ვართ საიმისოთ რომ ვანახოთ რა განსხვავება საქართველოს კურორტებსა და უკრაინის კურორტებს შორის როგორ ისვენებენ როგორ ერთობიან და რა ხდება საინტერესო ზოგადად ოდესაც ეხა არის ძალიან საინტერესო მომენტი, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით იმ ადამიანთან, ვინც თვეების განმავლობაში ირაკლისთან ერთად ირაკლისზე იბრძოდა, რა მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ანეტი, რომელიც ჩვენი სტუმარია, იმყოფებოდა იმ პროექტში, რომელსაც ერქვა ხალასწაკი, სადაც ირაკლი იღებდა მონაწილეობას და ეს ის გოგო, რომელიც ბოლომდე გავიდა ფინალში და სხვა შორის ეს ის გოგო, ვისაც ძალიან ბევრი პროტესტი იყო ირაკლის მიმართ, რომ რატო არ აირჩია ირაკლი მანეკი და რატო აირჩია ის, ვინც აირჩია. მაგრამ ირაკლი, каким является грузинский мужчина? Я открыла себя Грузию благодаря Ираку, понимаешь? Да. Мужскую Грузию. Да. Расскажи о ней, пожалуйста. Мужчин, их взглядов, их харизмы, понимаешь? Мне очень нравится Грузия, на правду. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი არის, რომ შემთხვევით წავაწყდით ბატონ ზაზა ურუშაძეს, რომელიც სულეთ არა შემთხვევით იმყოფება, იმიტომ რომ ჟიურის წევრია ოდესის კინოფესტივალის. რა შანსებია ქართულ ფილმებს და ზოგადად ამ ფესტივალს როგორ შეაფასებით? ფუდოფუ მნიშვნელოვანი ფესტივალი ხდება, ეს ძალიან პომპეზური გახდა. ფოკუსი კეთდება ამ ფესტივალზე და რაღაცა მნიშვნელოვანი რეჟისორები და კინემატოგრაფები ჩამოდიან და მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ხო აქ თან პარალელურად ფილმს ვიღებ უკრაინულ ქართულ კოპროდუქცია ეს და თან თხოვეს რომ იყოს ჟიურის წევრი მე ვარ ნაციონალური კონკურსის წევრი მე გისურვებ წარმატებას და სასიამოვნო ფესტივალს და მე კიდე მგონი რომ ძალიან გაგვიმართლა რა მაგრამ რატო იწევენ ესე მაგრად ქართველები და ალბათ არა მარტო ქართველები იმიტომ რომ ხედავ რომ ძალიან ბევრი ტურისტი არის კონკრეტულად უკრაინაში ანუ რა არის რითიც იზიდავს. ხოდა ეხა საკუთარი თვალით ნახოთ რატო უყვართ ქართველებს განსაკუთრებით უკრაინაში და ოდესაში დასვენება. აქ სადღაც ამ ტერიტორიაზე იმყოფება ოთო ფოლადაშვილი. ქართველი ვარსკვლავი ოთო ფოლადაშვილი. ჩვენ დაგვაინტერესა თუ რა ხდება დღისი, თუ რატო ჩამოდიან, რატო იზიდავს ესე მაგრად ტურისტებს ეს მხარე და რა არის მთავარი ღირებულება? მთავარი ღირებულება, მოდი, ნაწილისთვის, ეხა მე განახებ რაც არის რა, წამოდი. მთავარი ღირებულება, მე მაინც მგონია, რომ აი ეს მშვენიერი ნაწილი არის რა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ქართველი მამაკაცი უბრალოდ უძურია ამ ყველაფრის წინაშე რა და მათ შორის სხვა შორის ირაკლიც უძლურია უბრალოდ ირაკლის იმდენად იცნობენ რომ ვერ გამოხატავს ამ ახალახებს რა ჩვენთან იმყოფება სერგეი მელიკი რომელიც არის ფეხბურთელი ოდეს ჩერნოვორის ყოფილი ფეხბურთელი ასევე ხა თამაშობს ბოლზოვის ერთ-ერთ გუნდში მაგრამ რაც მთავარია ეს ადამიანი არის იმ პროექტის წინა მონაწილე სადაც ირაკლი იღებდა მონაწილეობას ანუ ირაკლი კოლეგები ხა Я не могу не использовать эту возможность и от зрителей нашей передачи Prime Show, и лично от меня, и от Ноя пригласить тебя в Грузию со своими друзьями, потому что мы действительно всегда рады таким хорошим людям. Я уже начинаю так по чуть-чуть прощупывать Грузию здесь, там бывать в грузинских ресторанах в Киеве или в Одессе,
их благо есть большое количество. И если хотят мои друзья это покушать мясо или вкусно посидеть по-домашнему, не какая-то там тусовочная, а вот именно в коллективе с семьей, то всегда предлагают и выбирают грузинские рестораны. Да, ну, это... милости просим, спасибо. Спасибо, брат, спасибо большое. Мы прямо уйти жуста, граро, чё я научил, я вла добрый. Карта Уолья.